ჩვენ კლავ უბრუნდებით აფეთქებას რიკოთის უღელტეხილზე და სატელეფონო ხაზზეა ნოდარ სხირტლაძე. ნოდარ, რა ვითარება ამ დროისთვის უღელტეხილზე და ცნობილია თუ არა შენთვის დამატებით დეტალები? Უკვე ერთ საათზე მეტი არის მეხანძრეები რიკოთის უღელტეხილზე ხანძრის ჩაქრობას ცდილობენ. ხანძარი გამოიწვია ხევადი აირის დატვირთული სისტემის გადაბრუნებამ. ხევადი აირის დატვირთული სატრანსპორტო საშუალებების მძღოლმა საჭირო დაიმორჩილა, შეეძა ხამსაც გადაბრუნდა და აფეთქდა. აფეთქების შედეგად რამდენადაც ამ დროისათვის ვრცელდება ინფორმაცია, დაღუპული არის მძღოლი. ამ დროისათვის ორივე მიმართულებით, როგორც თბილისის, ისე დასავლეთის მიმართულებით გაზე მოძრაობა არის პარალიზებული. მეხანძრეები ახლაც ამ თვეში ცდილობენ ხანძრის ჩაქრობას, რადგან არის საფრთხე იმისა, რომ ხანძარის გავრცელდეს მწყის მასივზე. სხვა დაღუპულების ან დაშავებულების შესახებ ინფორმაცია ამ თვეში არ ვრცელდება. როგორც ადგილობრივები ამბობენ საუბარში, სატრანსპორტო საშუალება ეკუთვნოდა ერთ-ერთ ირანულ კომპანიას და შესაბამისად მისი მწყოლიც იყო ირანელი. მადლობა ნოდარ, პირდაპირ ეთერში ტელეფონით ნოდარ სხირტლაძე საუბრობდა.